გამოიტანე ჩემი არხი Cherry Fire Riders HD და ისიამოვნე ამ ვიდეოების ყურებით. დღევანდელი ჩვენი ვიდეო არის ალბატროსების შესახებ. მათ აქვთ ყველაზე გრძელი ფრთები მთელს მსოფლიოში. მათი ფრთების სიგრძე დაახლოებით 1 მეტრი და 25 სანტიმეტრია. ალბატროსები ცხოვრობენ ყურეებში, ოკეანეებში. მათ აქვთ განსხვავებული ტანის ფორმა, ნისკარტი, როგორც სურათებზე ხედავთ. მათ აქვთ ძალიან დიდი ფრთები. ალბატროსებს შეუძლიათ ჩაყვინთონ რამოდენიმე ათეული მეტრის სიღრმეზე და მოიპოვონ საკვები, მაგრამ ყოველ წელიწადში იღუპება 100 000-ზე მეტი ალბატროსი, რადგან მეზღვაურები ნადირობენ მათზე და ის გადაშენების პირასაა. მეზღვაურები ბადეს აგდებენ წყალში, ხოლო ალბატროსები ეხვევიან ამ ბადეში ნადირობის დროს და ისინი აღარ მრავლდებიან, ანუ ქრებიან ამ სამყაროდან. რატომ არის ყველა ფრინველი სხვადასხვა ფერის? ეს მათ გარემოზეა დამოკიდებული. ისინი მუდმივად არიან მზეში, წყალში, ყურეებში, ოკეანეებში, ზღვებში. ისინი ცისა და წყლის ანარეკლს თვითონვე ირეკლავენ და ეძლევათ მათ თეთრი და მუქი ლურჯი შეფერილობის ტანი, ანუ ბუმბული. გამოიწერე არხი თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო. და არ დაგაუჭყდეს რომ კომენტარებში დაწერო რომელ თემაზე გსურთ რომ გადავიღო ვიდეო. აუცილებლად ნახეთ წინა ვიდეოები ჰასკის შესახებ და ასევე როგორ ვამონტაჟებდი ამ.